პარტიის იმ სხდომას, სადაც როგორ ჩანს ეს იყო განხილული, არ ვესწრებოდი. თუმცა ირაკლი ალასანიამ მე მკითხა ჩემი აზრი და მე ვუპასუხე, რომ თუ კი ის იქნებოდა კოალიციის ერთიანი კანდიდატი და იქნებოდა შეთანხმებული ბიძინა ივანიშვილთან, რატომაც არა. ეს იყო ჩემი პასუხი. მაგრამ იყო თუ არა ბიძინა ივანიშვილთან ეს შეთანხმებული, ეს ჩემთვის უცნობია. და რა ტიპის აზრთა გაცვლა გამოცვლა შედგა თვითონ თავისუფალ დემოკრატებში იმ კონკრეტულ შეხვედრაზე თუ შეხვედრებზე, მე ეს არ ვიცი, იმიტომ რომ არც ერთ მათგანს არ ვესწრებოდი, გამომდინარე იქიდან, რომ მას შემდეგ, რაც ვარ იუსტიციის მინისტრი, ძალიან მიჭირს ხოლმე მოვნახოთ, რომ დავესწრო პარტიის პოლიტიკური საბჭოს ხდომას, რომლის წევრი აღარც ვარ, იმიტომ რომ ვარ საქართველოს იუსტიციის მინისტრი. რამდენად მართებული კამერის მხრიდან საჯაროდ განკითხვა თუნდაც თავისუფლების მინისტრის? Он сказал, что даушо аласанья мцире, მაგრამ მაინც დაუშვა. Ту საქართველოს იუსტიციის მინისტრი ჩაიდენს შეცდომას, პრემიერ-მინისტრს აქვს უფლება მე გამკითხოს საჯაროდ.